ძალიან მიხარია, რომ ასეთი კანონ პროექტი გადის, მიუხედავად დიდი კრიტიკისა, რაც ახლა მოვისმენ და ამ წელს გამოსვლაში ვისარგებლებ ამ შემთხვევით და ავხსნი უფრო რაღაცნაირად ფუნდამენტურ ამბავს, რაც ამის ყველაფერს საფუძვლად უდევს. ბატონო ლადო მეხმარება ხოლმე, იმიტომ რომ მიყურებს. მადლობა ბატონო ლადო. ესე იგი, ძალიან ბევრი ლაპარაკი იყო ევროპაზე, რომ აი ევროპაში ასეა, ასე შემდეგ და მართლა წერან სანდრო ლუცელა წარადგენდა, მაშინ ამბობდა, რომ ევროპაში არის დაბადებული ალბათ საუკეთესო იდეების უდიდესი ნაწილი, მაგრამ ევროპაში არის ასევე, ევროპა არის სამშობლო ნაციზმის, ფაშიზმის, კომუნიზმის, იქ მოიგონეს. ხო და წარმოვიდგინოთ ესეთი რაღაცა, რომ აი მართლა ჩვენ თუ იქ სადღაც მივდივართ, ჩვენ ხომ და რაღაც მესმოდეს, რომ ეს ევროპა რა არის? ან კონკრეტულად რას წარმოადგენს ევროპა და რატო არის ის განსხვავებული მაგალითად აფრიკისგან? ან მაგალითად აზიისგან? ხო, აი რა იყო ის მთავარი განმასხვავებელი ნიშანი, რომელიც ამ კონტინენტს გამოარჩევდა სხვა ადგილებისგან? პირველი რას თვალში გეცემა და რას განაპირობებს იმ განსხვავებას არის ის, რომ ევროპაში საუკუნეების განმავლობაში პატივს სცემდნენ კერძო საკუთრებას. და ამავე დროს ევროპა ცნობილი იყო კერძო საკუთრებას აფრიკაში არ ცენდნენ პატივს. იმიტომ რომ საერთო საკუთრება იყო და მაგას ეკონომიკაში ქვია tragedy of commons. ხო და აი ეს tragedy of commons საზოგადოებას გამდიდრებაში უშლის ხელს, როცა არ არის დეფინირებული, რას ნიშნავს კერძო საკუთრება. და ევროპაში ეს იყო კარგად დეფინირებული ყოველთვის და ამის საფუძველი იყო რელიგიური წმენა, რომელიც იყო იუდაველურ ქრისტიანულ საფუძველზე, მიუხედავად პროტესტანტიზმისა და განსხვავებული რაღაც დენომინაციებისა, ეს იყო ქრისტიანული კულტურა. და რა არის ქრისტიანული კულტურა? თქვენ ხო, აი მაგალითად ჩვენი ზოგიერთი კოლეგის პარტიები ცხენს ჩუქნიან პატრიარქს, დადიან დიდი კელაპტრებით ეკლესიებში. რა არის ეს? რატო შვებიან ამას, თუ იცით? ამას შვებიან იმიტომ, რომ მონოთეისტურ რელიგიებში წარმოდგენა არის სამყაროზე განსხვავებული. როგორ იცით, რომ ღმერთი არის კეთილი, მან შექმნა კარგი სამყარო, კეთილი სამყარო. და ის პრობლემები, რომელიც ჩვენ ადამიანებს გვაქვს ცხოვრებაში, პირველ რიგში ჩვენი პასუხისმგებლობაა, ვიდრე იმის ფიქრს დავიწყებთ, რომ ჩვენ კი არა ვართ ჩვენ პრობლემებში დამნაშავე. არამედ სამყაროა მოწყობილი უსამართლოდ და ეს უსამართლოდ მოწყობილი სამყარო ჩვენს პრობლემებს გვიქმნის, ჩვენ გვიქმნის პრობლემებს. პირიქით ტრიალდება რელიგიურ საზოგადოებაში. აი იგივე მაგალითად კაინის და აბელის ისტორია რო გაგახსენოთ, ხო? ანუ კაინიც მუშაობდა, კაინიც მსხვერპს წირავდა, ძმა იყო ეს რაღაც აბელის, მაგრამ საბოლოო ჯამში ღმერთი მას ეუბნებოდა, რომ შენს თავში ჩაიხედეო, შენი მსხვერპს შეწირვა იქნება არ არის იმ ხარის ხისო. ესმით, ანუ ამ იდეას ეფუძნება, რომ სამყაროში ადამიანი თვითონ არის პასუხისმგებელი თავის მდგომარეობაზე, რაც არ უნდა დაჩაგრული იყოს. რაც არ უნდა მის მიმართ ძალადობა ხორციელდებოდეს, ადამიანს აქვს რწმენა იმის, რომ მას შეუძლია სამყაროს ცვლილება. ხო, ზოგადად რომ ახსენე ფაშიზმი და კომუნიზმი, რა არის ამ იდეოლოგიების მთავარი არსი? მთავარი არსი არის იმაში, რომ ადამიანებს უთხრას, რომ თქვენი უბედურება, თქვენი ბრალი არ არის ვიღაც სხვისი ბრალია. ვიღაცა სხვა არის დამნაშავე იმაში, რომ თქვენ არახართ კმაყოფილი თქვენი ცხოვრებით. თქვენ ვერ უმკლავდებით იმ პრობლემებს, რომლებიც თქვენ გხვდებათ. და რა არის ამისთვის საჭირო? უნდა მოიძებნოს ვინმე პასუხისმგებელი, ხო? ანუ დამნაშავე შენ ცხოვრებაში, რომ ვიღაც სხვა არის დამნაშავე. ასეთი ვინ იყო, გახსოვთ? ასეთი თავიდან, როდესაც ეს იდეა ჩაისახა, ანუ რატო ვაკეთებ ამ იდეაზე აქცენტს, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ეს პრაქტიკულად, ეს ცხოვრება გავლილი. პირველი იდეა იყო, რომ მოდი შეგშურდეს მდიდრების, იმიტომ რომ რაღაცა ტრადიციული წყობა, აი ეს იუდაველ ქრისტიანული კულტურა, ოჯახი, რაღაცა კერძო საკუთრება ხელს უწყობს იმას, რომ ვიღაცები მდიდრდებიან და ისინი ექსპლუატაციას უწევენ ვიღაცებს. ხო და მაშინ საზოგადოება დაყვეს,
პროლეტარებად და კაპიტალისტებად. Და პროლეტარები და კაპიტალისტები ერთმანეთს დააპირისპირეს. ისმით. ამან გამოიწვია ის, რომ ჩვენ რაღაც ერთი ნაწილი ჩვენი საზოგადოების მივიჩნიეთ ჩვენ პრობლემებში დამნაშავეთ და ისინი გავანადგურეთ. ისმით, გავანადგურეთ ფიზიკურად. უბრალოდ ეს შეურაცხყოფა კი არ მივაყენეთ. ფიზიკურად გავანადგურეთ. ხო და არაფრით, არც ერთი წვეთით არ განსხვავდება ამ იდეოლოგიისგან მოდერნიზებული თანამედროვე მარქსიზმი, რომელიც ადამიანებს ისევ ცდილობს, რომ დაყოს ჯგუფებად და ერთმანეთს დააპირისპიროს. ასე გაჩნდა ეს LGBT ჯგუფები. ასე ამის მთავარი ნაწილი არის ეს ქალებად და კაცებად დაყოფა საზოგადოების. თითქოს რომელიღაც ერთი ნაწილი მეორის წინაშე დამნაშავია. ისმით. და ზუსტად მე ეს მგონია მთავარი ასე ვთქვათ იდეოლოგიური საფუძველი იმის, რომ ჩვენ ფაქტობრივად რომელი პრიზმით ვუყურებთ სამყაროს. რომელია ეს სწორი პრიზმა? სწორი პრიზმა ის არის, რომ ვეძებოთ ჩვენ პრობლემებში ვიღაცა სხვა დამნაშავე, თუ ჩვენ ავიღოთ პასუხისმგებლობა ჩვენს ცხოვრებაზე და ჩვენ შევეცადოთ, რომ გავაუმჯობესოთ ჩვენი მდგომარეობა. ხო და აი ამ ღირებულებითი კრიზისით სამწუხაროდ, რომელიც ეხლა ზუსტად დასავლეთშია და დასავლეთის აი ამ სისუსტით სარგებლობს ჩვენი ყველას თავარი ხილული მტერი რუსეთი. ანუ რუსეთი რას აკეთებს? რუსეთი ზუსტად ამაზე მიუთითებს და იძახის, რომ თქვენ არატრადიციული საზოგადოება მოგწონთ? აა, ასე თქვენ LGBT და რაღაცა ესეთი ჯგუფების წინ წამოწევა გინდათ? აი ეს არის თქვენი მთავარი პრობლემა და მთელი ეს დაპირისპირება და პოლარიზაცია, რომელიც მათ შორის ახლა არის დასავლურ საზოგადოებაში, ზუსტად ამ იდეის გაგრძელება. უბრალოდ ჩვენ იქამდე ვერ მივედით. ანუ ჩვენ ჯერ რაღაცა კვოტები LGBT ჯგუფებისთვის არ აგვაქვს, მაგრამ რომ გესმოდეთ, ამის გაგრძელება ხო ეს არის? ხო რაღაცა მომენტში ჩვენ მივალთ რაღაცა ჯგუფებამდე, რომლებსაც ვიტყვით, რომ ამათი კვოტებიც ვერ ოქონდეს, თქო, ამათი კვოტებიც უკვე იმათ მათ რა დააშავეს. ისინიც ხო ვიღაცების მიერ ბჭყალებში დაჩანგრულები არიან. ხო და ჩვენი იდეა აი ამ კანონპროექტის შემოტანის მის მიმართ წინააღმდეგობის ყოველთვის იყო ის, რომ წარმოგვედგინა, რომ ჩვენ როგორი ევროპა გვიდა, იმიტომ რომ ევროპაში ნამდვილად მოიძებნება თითოეული ის მარგალიტი, რომლის ამორჩევა არის ჩვენი მიზანი. ჩვენ უნდა ამოვარჩიოთ ევროპაში, რა გვგონია ჩვენ ევროპელობა, და ასე უნდა მივიდეთ მათ შორის ევროპელებთან სალაპარაკოთ, რომ ჩვენ სასამართლო, სამართლიანობა, კერძო საკუთრება, ადამიანის ავტონომიურობა, სიტყვის თავისუფლება გვგონია დასავლური ღირებულებები. რაც ამას ხელს უშლის, რაც სიტყვის თავისუფლებას ზღუდავს, რაც კერძო საკუთრების უფლებას ზღუდავს, რაც სასამართლოს დამოუკიდებლად აქცევს, ყველაფერი არის ანტიდასავლური ღირებულება. და ეს კანონიც ანტიდასავლური იყო. ესმით. აი რუსულ კანონზე რომ ბრაზდებით რაღაცებს შეჩუბობთ, რაღაცებს შეჩუბობთ, ხო? შეგრძნეს ეს არის რუსული კანონი. ანუ მართლა, იმიტომ რომ თუ შენ მიხვდები იმას, რომ შენი მტერი ამით სარგებლობს, ეს არის მისი მთავარი იარაღი შენს წინააღმდეგ. შენ რატო უგეთებს შენს მტერს ასეთ საჩუქარს? ხო. ხო და მინდა კიდე ერთ რამეს მივაქციო ყურადღება. ძალიან ხშირად ამ დარბაზში რა პროცენტებზე ლაპარაკობენ, რომ აი ეს პროცენტი ამდენი ადამიანია იქ წარმოდგენილი, ხა 20% თუ 19% თუ რაღაც. ერთი მაგალითი ხშირად ახსენეს, რომ რუანდაში არიან უმრავლესობაში ქალები. ანუ ხო ხდებით, რომ ხელოვნურია? ანუ ხო ხდებით, რომ ძალიან უსამართლო საზოგადოებაში ქალები გამოიყენეს შირმათ, ისევე როგორც პოლიტიკოსებს იყენებენ შირმათ დღევანდელ ჩვენ საზოგადოებაში? მე და კაცი პოლიტიკოსები ყავდეს. აი იმას რა ქვია, ანას წითლიძეს ვაწყენინე, იმიტომ რომ თქვი, რომ ხალი პოლიტიკოსები არ არსებობენ, თქო, არა აღხსენ, მე მართლა მგონია, რომ ამ ქვეყანაში არის პოლიტიკოსი ბიძინა ივანიშვილი, რომლის ლეგიტიმურობით ხედხარ მთელი ეს დარბაზი აქ, ხალიან კაციანა,
და აქეთ არის მიშა სააკაშვილი, რომელიც ლეგიტიმაციით ხედან ეს ადამიანი დიდი ჯგუფი ამ ადამიანების, არაფერი მნიშვნელობა არ აქვს, ხალი იქნება თუ კაც. არანაირი მნიშვნელობა. ესე იგი ჩვენ ახლა უნდა გამოვიგონოთ ის სიტუაცია, როდესაც ბიზნეს და მიშას აი ამ კარ აი ჩვენი პარლამენტის წესები უნდა დავავალდებულოთ, როგორ შეადგინოთ თავიანციები. ხო ისე გამოდის. ხო და მე მგონი აქ მყოფ ხალხს მაგის უფლება არ აქვს. ხო. იმიტომ რომ იმ ხალხმა შეადგინა ამ პარლამენტის წესები. ჩვენ ვართ ერთადერთი პარტია, რომელსაც არავინ არ უწევს სიას, გარდა ჩვენი ამომრჩევლის. აი ახლა მიმდინარეობს, შეგვიძლიათ შეხვიდეთ ჩვენ საიზე ღია პრაიმერისი, რასაც უნდა იმას დააჭერენ. ახლა პირველად გზა გუნდი საბუა, ნეტავი გამიყვანონ, ან რა ვიცი, შეიძლება სანდრო ოცნებობს იმას, რომ გაუსწროს საბოს. ესმით? ხო, არ არიან ეს ქალები. აი ფიზიკურად არ არიან ეს ქალები. ხო და გეტყვით რა შესაძაქმე. ანუ თუ მართალი გაინტერესებთ, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ უფლებრივად სრულიად თანასწორები უნდა ვიყოთ ადამიანები, მიუხედავად ჩვენი სქესისა, რელიგიური რწმენისა, ან თუნდაც სექსუალური ორიენტაციისა, მე ამის მჯერა, მიუხედავად ამისა, ფაქტია, ობიექტური მოცემულობაა, რომ განსხვავებული ინტერესები გვაქვს. აი, აბსოლუტურად განსხვავებული ინტერესები გვაქვს. სადღაც ვიკვეთებით, ქალებში ჩნდებიან ადამიანები, რომლებსაც ესეთი მამაკაცური ტიპის თამაშები უყვართ და კაცებშიც არიან ადამიანები, რომლებსაც ქალური ტიპის თამაშები უყვართ. მაგრამ ანუ ცხადია, რომ ჭაბურღილებს, ე? თითქმის 100% კაცები მუშაობენ. ისევე როგორც არ ვიცი, საბავშვო ბაღებში დიდი პროცენტი ქალები არიან და ცნობილია, რომ ქალებს უყვართ ადამიანებთან ურთიერთობასთან დაკავშირებული პროფესიები და იმ პროფესიებში არის უმრავლესობა ქალების წარმოადგენელი, რომლებსაც ადამიანებთან აქვთ ურთიერთობა და კაცები არიან წარმოადგენელი ისეთ პროფესიებში, რომლებსაც მექანიკურ რაღაცებთან არის და ურთიერთობა მანქანა იქნება ეს, არც მშენებლობა იქნება თუ ასე შემდეგ. და პოლიტიკა არის ისეთი სფერო, შემოძვირფასო ანა, რომელიც ახლა ჩემ დასამწუხაროდ მე მაგრა გამისტორდებოდა, რომ უმრავლესობა ქალები იყოთ. ანუ მე როგორც აი ამ პროფესიის მოხიბლული ადამიანი, ბევრად უფრო სასიამოვნოდ გავატარებდი დროს საპირისპიროს ქესის ადამიანებთან. არ არის. რა ვქნა? ხო და ზალით ხო არ მოვიყვანთ? აი წარმოგიდგენთ, ჩემი სიამოვნებისთვის ზალით რო შემეძლოს ქალების მოყვანა. ხო სხვა სახელს ამარკვევდით არა? ანუ რაღაცა იმას ხوار გავაკეთებ რა ქვია, ჩემი სიამოვნებისთვის ხარებს. ხო და იმის ხა მინდა რომ ქალებს პოლიტიკა მართლა ნაკლებად აინტერესებს ვიდრე კაცებს და მე არ გამოვრიცხავ რომ საქართველოს შემთხვევაში სადაც ასეთი საკმაოდ დაძაბული, ნერვოზული, ხშირად უსამართლო დამოკიდებულება არის პოლიტიკოსების მიმართ, ქალებს კიდევ უფრო ნაკლებად უნდოდეთ ამ სფეროში მონაწილეობა. ხო და არაფერი კავშირი თანასწორობასა და პრივილეგიას შორის არ არსებობს. აი, ლინგვისტურ დონეზე ორი სხვადასხვა რამია. თუ ჩვენ თანასწორობას ვითხოვთ, ჩვენ ვითხოვთ უფლებრივ თანასწორობას და არა შედეგების შესაბამისად თანასწორობას, იმიტომ რომ ისე ვიქმნიდივართ, შედეგების შესაბამისად თანასწორობა არის კომუნიზმი. ანუ კომუნიზმი არის ის სისტემა, რომელსაც მიზნად აქვს დასახული ადამიანები გაათანაბროს შედეგების მიხედვით. მიუხედავად იმისა, რომ ეს უტოპიაა, მიუხედავად იმისა, რომ ამას მილიონობით ადამიანის სიცოცხლე უკვე შეეწირა და ეხლაც ეწირება, ეს არის მთავარი ამოცანა და მიზანი იმ უტოპიური, ჩვენთვის ძალიან მტრული და აი ჩვენ რო უკვე დაგვაზიანა 70 წლის იქ ცხოვრების განმავლობაში სისტემამ, რომელიც ცდილობდა რო ადამიანები გაეთანავრებინა შედეგის მიხედვით. ხო და მოკლედ აი თავარი ისეთ თქმაც მინდოდა არის ის, რომ თუ ჩვენ მართლა მივიდ, ანუ ერთი საზოგადოებრივი წესრიგიდან, ანუ კომუნიზმიდან, მართლა მინდა რომ წავიდეთ დასავლეთში, რომელიც ჩვენ მიგვაჩნია, რომ თავისუფალი ადამიანების უფრო, ასე ვთქვათ, უფრო თავისუფალი საზოგადოება, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რას ნიშნავს ეს პრინციპები, რომელიც საფუძვლად უდევს ერთს და მეორე საზოგადოებას. მე ძალიან მიხარია, რომ ეს შეთანხმება უმრავლესობასთან მოხდა და ისინიც გამოისყიდიან იმ შეცდომას, რომელიც მათ თავის დროზე დაუშვეს.